ამ საღამოს პროვოკაციის მიზნით ჩემთან მოვიდა ქალაქის საკრებულოს თავმჯდომარის მერაბ ქვარაიას ადმინისტრაციის უფროსი, ყოფილი ნაციონალი, ყოფილი ზონდერი გრეხა მიქავა და მომთხოვა თითქოს პასუხი ჩემს ბოლო გამოსვლებზე საკრებულოს დომაზე. შენ რა გინდა, რა გაწუხებს, რა გინდა ქვარაიასთან და გოგოხიასთან, რატო არ ელაპარაკები, მოდი მე დამელაპარაკე. ის იყო არაბხიზო მდგომარეობაში. მე ნამდვილად ვერ გეტყვით, ის თვრალი იყო თუ ნარკოტიკული ნივთიერების ზემოქმედების ქვეშ იყო, მაგრამ არაბხიზო მდგომარეობაში ნამდვილად იყო. მე ვეცადებ, რომ გავრიდებოდი ამ ადგილს. ამის შემდეგ მან მომაყენა შეურაცხყოფა, სიტყვიერი შეურაცხყოფა და მე გადმოვიდა შეტევაზე, მას უნდა და ფიზიკური შეურაცხყოფაც მოეყენებინა ჩემთვის. მე ვუთხარი მას, რომ მე შენთან საუბარი არ მსურს, გაღიზიანდა ამის გამო და ჩემი მეგობრები, ადამიანები, ვინც აქ იყვნენ, ჩადგნენ ჩვენ შორის და მან ვერ მოახერხა ჩემთვის ფიზიკური ზიანი მოეყენებინა. მაგრამ ამის შემდეგ მან მიაყენა ჩემს ავტომანქანას, თქვენ ხედავთ, დამიმტრია ავტომანქანა, საქარე მინა არის ჩამტრეული, წინ დაზიანებულია მანქანა და ამის შემხედვარე პატრული გაჩერდა და პატრულმა ნატო ჩაერია ბოლოს ყოველივე ამაში. მე არ ვიცი ეხლა სად არის გრიხა მიქავა, მაგრამ რამოდენიმე წუთის უკან დამერეკა და ისევ მემოკრებოდა. მე არ ვიცი მიუმართავ პოლიციას, ბესელიას. გრიხა მიქავა 5 წუთის წინ უკან ისევ მემოკრებოდა. რა ხდება? მე მინდა ხელისუფლებას მიმართო. მიმართო გუბერნატორს, მიმართო ქვარაიას, მიმართო გოგოხიას და უთხრა, რომ ჩემს წინაამდეგ დაგეგმილი პროვოკაცია, ეს არის სწორედ ამ ხელისუფლების წინაამდეგ დაგეგმილი პროვოკაცია. მე მინდა გითხრათ, მეგობრებო, რომ ასეთი ქმედებებით თქვენ შეურაცხყოფას აყენებთ და ძირს უთხრით ქართულ ოცნებას. მე მინდა მიმართო ბატონ ირაკლი ღარიბაშვილს, რომელსაც მე ძალიან დიდ პატივს ვცემ და მჯერა, რომ ბატონ ირაკლის ხელმძღვანელობით ქართული ოცნება ყველა დანაპირებს შეასრულებს, რაც მისცა ხალხს და პირველ რიგში. ქართული ოცნება განთავისუფლდება ნაციონალური ნარჩენებისაგან, რომელიც მრავლად არის დღეს ქართულ ოცნებაში. ეს არის საბოტაჟნიკების მოწყობილი, ეს არის ირაკლი ღარიბაშვილის ხელისუფლების წინააღმდეგ საბოტაჟი და ამიტომ მოვითხოვ და ვთხოვ ცენტრალურ ხელისუფლებასაც, ძალიან გთხოვთ, მეგობრებო, მიაქციოთ ყურადღება. თუ როგორ აივსო ყოფილი ზონდერებითა და ნაციონალებით დღევანდელი ქართული ოცნება და როგორ ფორმირდება ამის გამო საზოგადოებაში აზრი ქართული ოცნების წინააღმდეგ. მე პირდაპირ ლამბობ, მე აქტიურ მონაწილეობას მივიღებ ქართული ოცნების გასასუფთავებლად ამ ნაციონალური მარაზმისაგან. დიდი მადლობა. და ბოლოს, მე აუცილებლად მოვითხოვ რეაგირებას ამ საკითხზე, მე მოვითხოვ გრიხა მიქავას განთავისუფლებას და პასუხისგებლობას ვაკისრებ მერაბ ქვარაიას, საკრებულოს თავმჯდომარეს, მერს გოგოხიას და მიმართავ ლევან შონიას, მიმართავ ესა გუბერნატორ და მიმართავ ბესელიას. ყურადღებით იყავით, მეგობრებო, ნაციონალები გიწყობენ საბოტაჟს. დიდი მადლობა. დაუბრობდით მეგობრები ერთად, მოვიდა არაბხიზო მდგომარეობაში და ახა გაიყვანა, ლაპარაკობდა, მე რა წავიდა თვითონ, მე ისევ მოვიდა მეორე და შემდეგ ახა მანქანაში, მანქანის მიმართულები წავიდა, უკან გამოედევნა და ჩვენ გავყევით უკვე უკან, როცა დაიძაბა სიტუაცია. მატყდა დინება ჩხუბი და აყალმაყალი. გავაშველეთ, ის წაიყვანეს, მანქანა დაზიანდა.